ას არის ცივა ფეჩის თვინ, ზამთრის თვინ. ეს ჩვენ გაჭრით, გავაშროთ მზეზე, მე რა შეიყვამ ბოსელში და ზამთარში ეს ფეჩი ვამთავ. ამით გათვება ჩვენ. კუბიკები ტრაქტორით ჭრიან, უფრო კარგია ტრაქტორით. მაგრამ ესეც ხელითაც აკეთებენ, ზოგი ხელით, ზოგი ტრაქტორით. ახლავე აქ მემრე არ აქ რომ გაშრება არაფერი არ აქ არცუნი ნაცარი აქ ეს ბევრი ცვალება არის ესეც 40-მდეც მიდის მეტიც ცივა ძალიან ულანთობ თუ არ ანდობ ცივა აქ 6-7 საქონელის ნაკელი რომ ძლებს ოპტის ერთი საქონელისა არა